Sa televizio shet toma romolze sa autora uplebebits imets ekutnis. Omshi Ruseti ofitsialurat 8 avgustos chaerto da man tavisi jaris khoidanaqopebidan dzime tekhnika legalurat cheiqana osetis territoriaze. Ordghiani ajiotaji da sakartolos prezidentis ormagi standardi televiziebistvis. Tulme Rusetis armia mokmededa sruliat kanonierat sakartolos territoriaze. Ertia ro gezizgeboda sheni mtavroba. Meorea ro ამართლებდა შენ ქვეყნის წინააღმდეგ აგრესიას და შენი ქვეყნის დაპყრობის და განადგურების ცდილობას. ვლადიმერ პუტინის გეგმა ემზადებოდა თუ არა რუსეთის საქართველოს ინტერვენციისთვის 2006 წლიდან. გეგმა გენერალურმა შტაბმა 2006 წლის ბოლოს შეიმუშავა და მე იგი 2007 წლის დასაწყისში დაამტკიცე. ქალი რომლის ტკივილმაც მსოფლიოს აგვისტოს ომი დაანახა, როგორც ცხოვრობს ომიდან 4 წლის შემდეგ ეტლს მიჯაჭული ზოია მურადოვა. Pere de ahmare barabis ganana magam chem samuzat sunt ca de viqavi misuli momate baze magra mitkhle sare kutnis pirveli jgupis invalidoba radgan ragats unda kondes mochreli da Rodis moixtis telekompaniya imedi bodish shetsdoma romlis gamots me9 arkhma bodishi randomime saatshi moixada imedma 1 dghit adre daushva tumtsa mteli dghis ganmalobashi me9 arkhis kritikit iqo dakavebuli media isteriashi rustavioris chaerto magram kremlis interesebis gatarebashi me9 arkhisgan ganskhobit imedi ar daudanashaulebia ertis shetsdomis ori istoria da sakhelisuplo mediis sakhe 7 აგვისტოს დილის 9 საათზე საინფორმაციო სააგენტო GHN-ი 2008 წლის ომის ქრონოლოგიას ავრცელებს. ტექსტში ასეთი ფრაზა წერია: ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო, რომელმაც საკუთარი ჯარების ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა. 11 საათზე ტელეკომპანია იმედის პირდაპირ ეთერში ჟურნალისტი თითქმის იდენტურ ფრაზას იმეორებს. ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო და მან თავისი ჯარის ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა. მომდევნო დღეს უკვე მე9 არხის შუა დღის გამოშვებაში ფრაზა მეორდება. ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო, რომელმაც რეგიონში საკუთარი ჯარების ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა. იმავე ფრაზას ახმოვანებს მე9 არხის კიდევ ერთი ჟურნალისტი საათზე ეთერში გასულ დაიჯესში. მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა. 12 საათიან გამოშვებას და 2 საათიან დაიჯეს სოციალურ ქსელებში მძაფრი რეაქცია მოხვა. მომდევნო 3 საათიან საინფორმაციო გამოშვებას მე9 არხი ბოდიში თიცხებს. მე9 არხის საინფორმაციო სამსახური ბოდიში სიხდის 12 საათიან გამოშვებაში დასული უზუსტობის გამო საუბარია სარდენტო GHN-ის მიერ მომზადებულ 2008 წლის აგვისტოს ომის ქრონოლოგიაზე, რომელიც ჩვენ პირდაპირ ეთერში წავიკითხეთ. 3 საათსა და 47 წუთზე განცხადებას აუცილებს საინფორმაციო სააგენტო GHN-ი. ახალი ამბების სააგენტო GHN-ი ბოდიშ სიხტის სააგენტოს მიერ მომზადებულ მასალაში 2008 წლის აგვისტოს ომის ქრონიკაში დაშვებული შეცდომის გამო. 5 საათზე ტელეკომპანია იმედი გამოშვებას მე9 არხისა და GHN-ის მიერ დაშვებულ შეცდომაზე ინფორმაციით იწყებს. მე9 არხს 3 საათი დაჭირდა იმისათვის, რომ საზოგადოებისათვის ბოდიში მოეხადა და მუხთარში ირიბად სააგენტო GHN-ი დაედანაშაულებინა ივანიშვილის კუთხეში. ამავე გამოშვებაში ფრაზის ავტორად ლეგალური რუსული აგრესია ბიძინა ივანიშვილის სახელდება, თუმცა გამოშვების მსვლელობისას ტიტრი იცვლება. შეშელა შეხარაზიშვილი მუშაობს აგვისტოს 8 საათიანი ქრონიკის გამხსნელი თემა იგივეა. სიუჟეტში იმედი ჟურნალისტი რამდენიმე უზუსტობას უშვებს. ეს ერთ-ერთია. ამ შოკის მონგრელი სიტყვებით გაიხსნა. მომხდარს უმალვე მოხვა გამოხმაურება სოციალურ ქსელებში. კადრში მე9 არხის საინფორმაციო სამსახურის უფროსის თამარ უხადის ფეისბუქის გვერდი ჩანს. იმედი ჟურნალისტის განმარტებით განცხადება ეთერში ახალი 12-ზე გასვლისთანავე გამოქვეყნდა. მე9 არხის საინფორმაციო სამსახურის მხრიდან შეცდომის დაშვების ალბათობა მალევე გამოირიცხა. 12 საათიანი გამოშვებიდან დაახლოებით 2 საათში იგივე შინაარსის ტექსტი უკვე არხის ჟურნალისტმა საინფორმაციო დაიჯესტში სიტყვასიტყვით გაიმეორა. თუმცა რეალურად ფეისბუქზე თამარ უხაძის განცხადება 15 საათსა და 17 წუთზე დაიდო. ფეისბუქზე ამის გადამოწმება შესაძლებელია. ქრონიკის სიუჟეტი მე9 არხისა და სააგენტო GHN-ის მიერ დაშვებული შეცდომის პოლიტიკურ ჭრილში გადაყვანით გრძელდება. ჟურნალისტი მე9 არხს ბიძინა ივანიშვილთან აკავშირებს და ორივეს კრემლის პოლიტიკის გატარებაში ადანაშაულებს. კურიერის მთავარ გამოშვებაში ჟურნალისტის მიერ ჩაწერილი ექსპერტები მე9 არხს კრემლთან კავშირში ადანაშაულებენ. ცენტრალურად განწყობილი მედია, რომელსაც ასეთი რიტორიკა, ასეთი ტექსტი აქვს, რუსული ფული
რუსული პროპაგანდა, ასე ვთქვათ, რუსული მენტალიტეტი. 9 აგვისტოს ღამით სოციალურ ქსელებში ორი დღის წინ იმედის ეთერში გასული ტექნიკური შეცდომა ხდება. Სადაც ჟურნალისტი პირდაპირ ეთერში ფურცლიდან მცირე შესწორებებით კითხულობს GHN-ის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას. ვიდეოს გავრცელებისთანავე ჟურნალისტმა ქეთი ქაშაკაშოვმა სამსახური დატოვა. ამის შესახებ სააგენტო ინტერპრეს ნიუს იმედის საინფორმაციო სამსახურის უფროსმა განუცხადა. Რაც მოხდა ჟურნალისტის მიერ პირდაპირ ეთერში ჩართვისას დაშვებული შეცდომა და არა საინფორმაციო სამსახურის და ტელევიზიის პოზიცია. Შემთხვევა მკვეთრად განსხვავდება იმ ფაქტისგან, როდესაც მსგავსი შინაარსის ტექსტი სხვა ტელევიზიაში წამყვანმა პირდაპირ ეთერში სტუდიიდან წაიკითხა. მეცხრე არხს შეცდომის რეალიზაციისა და ბოდიშის მოხდისთვის 3 საათი დასჭირდა. Sami dghedas chirda imet Kharvezis aghmosachenat da mteli pasukhisgveblobis kholot ert jurnalist zedasakisreblad. Ormagi standardebit khemzghonelobs kveqnis prezidentits jurnalistebtan mimartebashi ukve sheuraqopasets gadadis mis frazeologias daemata sitqa amazrzenits tumtsa ori absoluturat ertnaeri shetsdomis gamo prezidenti mkholod imarks akritikebs romelits khelisuflebis dakvetebs arasrulebs politikuri partiis satelevizio arxi ase magvixsenia gushin sakartvelos prezidentma tumtsa imave shetsdomis gamo sva telekompaniisvis partiuli arxi ar uzodebia tu ratom amas gianodiats ki khsnis ges dilit ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის სატელევიზიო არხმა გამოაცხადა, რომ რუსეთის ძალება, რომელიც დაბომბეს ჩვენი ტერიტორია, რომ თურმე რუსეთის არმია მოქმედებდა სრულიად კანონიერად საქართველოს ტერიტორიაზე. მათ შეუძლია თქვა, რაც უნდათ, რაც არ უნდა ამაზენ და საზიზღარი იყოს ეს ყველაფერი. მაგრამ რაღაც ელემენტარული ღვთისმიერება, რაღაც ერთი იოტისოდენა წესიერება მაინც არ უნდა გაგაჩნდეს? ეს განცხადება საქართველოს პრეზიდენტმა 8 აგვისტოს მეცხრე არხის მისამართით იმ მექანიკური შეცდომის გამო გააკეთა, რომელზეც არხმა ბოდიში ჯერ კიდევ მიხეილ სააკაშვილის განცხადებამდე რამდენიმე საათით ადრე მოიხადა. ზუსტად იგივე ინფორმაცია ტელეკომპანია იმედზე 7 აგვისტოს გავიდა, თუმცა პრეზიდენტს იმედზე არაფერი უთქვამს, რადგან აკრიტიკებს პრეზიდენტის შერჩევითობის პრინციპით მედია საშუალებებს. უმრავლესობის წევრებს და პოლიტიკოსებს ამაზე საკუთარი მოსაზრებები აქვთ. Президенти არ უნდა იყოს რომელიმე პარტიის კუთვნილება, არ ვიცი, ვერ გეტყვით, შეიძლება იმედი ვერ ნახა, ალბათ ნახავს და მე ვფიქრობ, რომ მსგავსი განცხადება თუ იმედის სიუჟეტში ასეთი რამ გავიდა, მან ასევე უნდა გააკეთოს. პრეზიდენტს უნდა კითხოთ, ვისთვის მისაღები იქნება თუ არა ეს ბოდიში. ჩემთვის აღმაშფოთებელი იყო იმდენად, ვერ ამდენად ეს აღმაშფოთებელი იყო პრეზიდენტისთვის, იმიტომ რომ ემოცია მქონდა. ზუსტად იგივე, მაგრამ კიდევ ერთხელ გიმეორებთ. მე მოვისმინე, რომ თქვენ მოგიხდიათ ბოდიში და გეუბნებით, ძალიან კარგი, რომ ბოდიში მოიხადეთ. თავრობის ყოფილი წევრი და პოლიტოლოგი გიანოდია პრეზიდენტის ორმაგ სტანდარტს იმით ხსნის, რომ ტელეკომპანია მეცხრე არხი მიხეილ სააკაშვილისთვის ბიძინა ივანიშვილთან ასოცირდება. იმედი კი მის მეგობარს გიორგი არველაძეს ეკუთვნის. იმედისგან ის არ ელის ვთქვათ ისეთ პოზიციების გახმოვანებას, რაც მისი საწინააღმდეგო იქნებოდა. მაგრამ რეალობა არის, რომ მეცხრე არხი ახმოვანებს ოპოზიციის პოზიციას და იმედი ახმოვანებს თავრობის პოზიციას, ასე რომ ბუნებრივია, რომ ის არ ელის იმედისგან, რომ ეს ტელევიზია მისგან მისთვის მიუღებელ პოლიტიკურ პოზიციებს გაახმოვანებს. ქართული ოცნების წევრი სოზარ სუბარი მიიჩნევს, რომ პრეზიდენტმა ან უნდა აღიაროს, რომ იმედი მისი არხია, ან ზუსტად იგივე სალანძღავი ტექსტი, რაც მეცხრე არხის მისამართით გააკეთა, იმედის მიმართაც უნდა გაიმეოროს. ტელეკომპანია იმედზეც გაიმეოროს იგივე სიტყვები და გამომეორებ ამ შემთხვევაში რა უნდა თქვას თავის ყოფილ თანაგუნდელზე და იმედზე, რომ ამაზრზენი და საზიზღარია ეს ყველაფერი, რასაც აკეთებს იმედი და იოტისადენა წესიერება მაინც უნდა გააჩნდეს მის დირექტორს. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მეცხრე არხის შეკითხვაზე თუ რატომ გალანძღა პრეზიდენტმა შერჩევითობის პრინციპით მხოლოდ მეცხრე არხი, მაშინ როცა იმედზე იგივე ტექსტი ერთი დღით ადრე გავიდა, კომენტარს არ აკეთებენ. მეცხრე არხმა იმავე შეკითხვის დასმა ახალციხეში საქართველოს პრეზიდენტისთვისაც სცადა, თუმცა დაცვამ ჟურნალისტს მასთან მიახლოების საშუალებაც კი არ მისცა. პუტინის აღიარება საქართველოსში ინტერვენციის გეგმა კრემლს ჯერ კიდევ 2006 წელს ჰქონდა, როდის აღიარებს მოსკოვის სხვა წლებში საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებულ სამხედრო აგრესიას. ბოლო 20 წლის განმავლობაში საქართველოს წინააღმდეგ რუსული სამხედრო მანქანა რამდენჯერმე ამოქმედა. 90-იანი წლების დასაწყისში რუსეთი აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში წვრთნიდა და იარაღით ამარაგებდა რადიკალურ დაჯგუფებებს. კრემლი აქტიურად იყო ჩართული 1998 წლის გალის ტრაგედიაში, რომლის დროსაც ეთნიკური წმენდა განხორციელდა და ათასობით ქართველი უსახლკაროდ დარჩა.
დარჩა. Რამდენჯერმე გადმოსწია სახელმწიფო საზღვარი ლარსზე და საქართველოს ტერიტორიის სიღრმეში შემოიჭრა. რუსეთის სამხედრო საჰაერო ძალები ბომბავდა ხევსურეს, მთა თუშეთსა და კოდორის ხეობას. 2004 წელს კი ცხინვალის რეგიონში თბილისის მსხვილვა შტაბიან საბრძოლო მოქმედებებში ჩათრევა სურდა. უკვე 2008 წელს კრემმა აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი დამოუკიდებელ სუბიექტებად აღიარა. Cartoful imprevarebistis Putinis ganzxadebashi siakhle arqopila politologebis shepasebit Rusetis prezidentma kidev ertkhel daadastura rom sakartveloshi samkhedro intervensia didi khnit adremzaddeboda. Sheiaragebasats ghebulobdnen, am sheiaragebaze ase vtkvat tsurtnebs tsalkeulad gadiodnen. Momzadebuli iqo mteli rigi kvedana qopebi, momzadebuli iqo spetsnatsilebi. Putinმა თავის გამოსვლაში განაცხადა, რომ ინტერვენციის გეგმა ჯერ კიდევ 2006 წელს იყო შემუშავებული რუსეთის გენერალურ შტაბში. План был и, по-моему, это не секрет. Гегма იყო და ამ გეგმის ფარგლებში მოქმედებდა რუსეთი. ამის შესახებ ადრეც საჯაროდ გამოცხადე. გეგმა გენერალურმა შტაბმა 2006 წლის ბოლოს შეიმუშავა და მე იგი 2007 წლის დასაწყისში დაამტკიცე. ამ გეგმის ფარგლებში მზადდებოდა ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ფორმირებები. უშუალოდ ვიტყვით, ჩვენი სამხედრო სპეციალისტები ვარაუდობდნენ, რომ ეს მეტნაკლებად აზრს მოკლებული იყო, თუმცა როგორც აღმოჩნდა, ეს ხალხი საჭირონი გახდნენ. Geopolitikuri kvlebebis saerteshorisot tsentris khemzgoneli Tengiz Phaladze yatsqedebs rom Moskovma sakartvelos sakhomtsipos ganadgureba didi khnit adre dagegma. Es ari samkhedro chareva, es iqo energetikuli iaraghi, es iqo ekonomikuri blokada, es iqo humanitaruli sakitkhebi, rogorits ari vizebi da ushvat sazguris chaketova, da ushvat mtsire mashtabis diversiebi. Საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი გადაიზარდა იმ სამხედრო აგრესიაში, რომელიც განხორციელდა 2008 წლის აგვისტოში. პოლიტოლოგი ნიკა ჩიტაძე მიიჩნევს, რომ წლების განმავლობაში რუსეთის მიერ განხორციელებული აგრესიის მიზანი პატარა ქვეყნის რუსულ ორბიტაზე დაბრუნება იყო. 1990 წლიდან ვიდრე 2008 წლის აგვისტომდე რუსეთის ფედერაცია საქართველოს წინააღმდეგ ახორციელებდა ირიბ აგრესიას, რაც გამოიხატებოდა თუნდაც იგივე საქართველოს სეპარატისტულ რეგიონებში მოქმედი ბანდფორმირებების სამხედრო თუ ფინანსურ და ასევე თქვა საინფორმაციო მხარდაჭერაში. ქართული მკვლევარები დღეს მოსაუდნელ საფრთხეზე კვლავ საუბრობენ, მათი განცხადებით რუსეთის ხელისუფლებისგან არ არის გამორიცხული მორიგი პროვოკაციების საქართველოს წინააღმდეგ. რუსული აგრესიის ყველაზე ცნობილი მსხვერპლი, როგორც ცხოვრობს ინვალიდი ქალბატონი, რომლის ფოტომაც საქართველოს საინფორმაციო ომი მოაგებინა. 2008 წლის 9 აგვისტოს გორის დაბომბვისას დაჭრილი ქალბატონის ფოტო მთელი მსოფლიო მოიარა. ჭურვების ჩამოგდების შედეგად ცეცხლის ალში გახვეული ზოია მურადოვას კადრები მსოფლიოს ყველა წამყვანმა ტელევიზიამ აჩვენა. დღეს ის უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობს და ხელისუფლების ცინიკური დამოკიდებულების გამო შეურაცხყოფილია. მურადოვას შულს უთხრას, რომ ომის ინვალიდის პენსია მას მხოლოდ იმ შემთხვევაში დაენიშნებოდა, თუ ომის დროს ქალბატონი სხეულის რომელიმე ნაწილს დაკარგავდა. ვეღარ ვუცხერე შულო, ვეღარ ვიდა. ნუ უცხერენო ვიწვი და ამბობდა ხალხი შემთხვევაში ეუბნება. იმ კადრების ნახვას, რომლითაც მსოფლიო საქართველოსში რუსეთის აგრესია აღიარა, ზოია მურადოვა ერიდება. ომიდან 4 წლის თავზე 57 წლის ქალბატონი ხელისუფლების უყურადღებობაზე ჩივის. არაფერი დახმარება არავისგან არა, მაგრამ ჩემს ამოზათს წუწკებ. ცეცხლის როდეს აღებობთ პირველივე წელს, როდესაც ოპერაცია გაკეთდა და მოვითხოვე ცვეტლი და მაშინ მოხდა ისე, რომ არ მოგცეს. თბილისის არხი მოვიდა, გააშუქეს და მეორე დღეს კარებზე გაკუნით მოგვიტანეს ეტლი, რომ თქვენ თურმე ეტლი გდომებია თონა. მანამ რა ვიცი, ხუთი განცხადება დავწერე, იქით აქეთ ვიყავი, მაგრამ არანაირი ჯერ არ უნდა, არ ასჭირდება, ჯერ ოპერაციების უნდა მორჩეს, ესე არანაირად არ მოგცეს. 17 წლის წინ საფეიქრო ქარხანაში მიღებული ტრამვის გამო ინვალიდის სტატუსი და ყოველთვიური 70 ლარი მიიღო. ომის ინვალიდობის მისაღებად ადგილობრივ გამგეობაში მისულები კი ასე გამოისტუმრეს. ზე ვიყავი მისული მომატებაზე, მაგრამ მითხრეს არ ეკუთვნის პირველი ჯგუფის ინვალიდობა, რადგან რაღაც უნდა კონდეს მოჭრილი და მე მგონი თემა მსოფლიო მიწის რო ამ ქალს არც კუჭია გასკუსლი და საერთოდ წვივის ძვალიც არ აქვს და რაღა უნდა მოეჭრათ და ეს გამო უნდა მიესად პირველი ჯგუფის ინვალიდობა არ ვიცი. ზოია მურადოვას არც ისავი წდება, რომ ომის შემდეგ ხელისუფლებამ კორპუსში მისი ბინაც გაარემონტა, თუმცა ვერ იგებს, რა საჭირო იყო ეზოში რუსული ჭურვებით ლითონის კონსტრუქციის დადგმა. ასკოლკებით ნუ არია წყობილი, აი ეს ხე ტყუებით ნუ არ არის აწყობილი, ვერ ვიტან.
ესეზო ერთადერთი ხედია, რომლის დანახვაც ზოია მურადოვა შეუძლია. რუსული ჭურვების ნარჩენები დადგმული, ეს სიცოცხლის ხე მას ომს ყოველდღიურად ახსენებს. რომ არა ეს საბავშვო ატრაქციონი ზოია მურადოვას მსგავსად გორში ჩამოსული ყველა ადამიანისთვის სიცოცხლისა და რუსული ჭურვების ერთმანეთთან დაკავშირება ალბათ შეუძლებელი აღმოჩნდებოდა. მეცხრე არხის შეტევის ობიექტი პრეზიდენტის გარდა დღეს ხელისუფლების სხვა წარმომადგენლების მხრიდანაც გახდა. სია, რომელიც ტელევიზიამ გუშინ გამოაქვეყნა, 4 წელია გავრცელებულია, თუმცა აჟიოტაჟი ამას დღეს მოხვა. საქმე ეხება იმ პირებს, ვინც ომის დროს საზღვარი გადაკვეთეს. გოკა გაბაშვილი მისი გვარის მოხსენიების გამო ბოდიშს ითხოვს, თუმცა მას თავის დროზე ბოდიში არ მოუთხოვია საზღვრის დაცვის დეპარტამენტის შეფისგან, რომელმაც პირველმა დაადასტურა, რომ გაბაშვილმა ომის დროს საზღვარი გადაკვეთა. გიგა ბოკერია კი აცხადებს, რომ მას საზღვარი არ გადაუკვეთავს, თუმცა ადასტურებს, რომ ომის დროს ქვეყანაში არ ყოფილა. ფაქტი ერთია. ხელისუფლების იმ წარმომადგენლებს, რომლებიც გავრცელებულ დოკუმენტში ფიგურირებენ, პასუხები აქვთ გასაცემი კითხვებზე. რა მიზეზით იყვნენ გასული ქვეყნიდან, კონკრეტულად რა რიცხვში გადაკვეთეს საზღვარი და როდის დაბრუნდნენ ქვეყანაში, არსებობს კიდევ ერთი ლეგიტიმური კითხვა. რატომ იყვნენ შვებულებაში წასული ხელისუფლების წარმომადგენლები მაშინ, როდესაც 8 აგვისტოს წინ უძღოდა კონფლიქტის ზონაში რუსეთის სერიოზული პროვოკაციები? სიცხვილია, რაღაცნეობა უნდა ჰქონდეს. მადლობა. გადაეცი თქვენს ტელევიზიას. მოგვიხადოთ თანაზომადი ბოდიში, ზუსტად იგივე საეთერო დროს. აგისურვებთ ამ განცდის არც ერთ განცდას იმას, რაც მე მაშინ გადავიტანე და იმის სინდის ნაფისე იყო, ვით ამას არ ვცხებს. ასეთი რეზონანსი მოყვა გუშინ მეცხრე არხის მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში გასულ სიუჟეტს, რომელშიც საუბარი იყო სახელმწიფო მაღალჩინოსნებსა და დეპუტატებზე, ვინც 2008 წლის აგვისტოში გადაკვეთა საზღვარი. სიუჟეტში მაყურებელმა ნახა სია, რომელიც ბოლო დღეების განმავლობაში სოციალურ ქსელებში განსაკუთრებით აქტუალურია. ჩამონათვალში სახელმწიფო მოხელეები და პარლამენტის წევრები აღმოჩნდნენ, რომლებმაც დღეს ამ საკითხზე საგანგებო კომენტარები აკეთეს. უშიშროების საბჭოს მდივნის გიგა ბოკერიას პრეს კონფერენცია არც თუ ისე ხშირია ქართული მედიისათვის. გიგა ბოკერიამ ჟურნალისტები მხოლოდ ამის სათქმელად მიიყვანა. ბოლო დღეებში ახალი რეკორდი მოიხსნა ასეთი უზნეობის და უსინდისობის. ეს იყო ის ბრალდება, რომელიც გაისმა მეცხრე არხზე ბიზნესმენების ტელევიზიაში და შემდეგ თუ არსებობს აქტივისტების მხრიდანაც ამ პოლიტიკური დაჯგუფების, რომ რიგმა თანამდებობ სპირებმა მათ შორის რუსული აგრესიის დროს დავტოვეთ ქვეყანა. ეს პრაქტიკულად არის ბრალდება სამშობლოს ღალატში მაგალითად თანამდებობის პირებისათვის. თუმცა უშიშროების საბჭოს მდივანს ზუსტი პასუხი არ აღმოაჩნდა კითხვაზე, რომელიც მისივე ბრიფინგის მთავარი თემა იყო. ქორსები იყო 29-30, როცა ჩვენ თუ შეიძლება პირველი როცა გავედით ქვეყანა. ზუსტად უკავშირდება. ეხლა ამ წამს არ მახსოვს, შემდეგ შემოწმება გითხრათ, როდეს დაუბრუნდი მახსოვს ბუნებრივია ზუსტად. 8-ში ღამით, 9-ში დილით ადრე. ბოლო რეისით თურქული ავიახაზების დასასვენებლად ვიყავთ დასვენ. მოგვიანებით გიგა ბოკერიას პრეს სამსახურში დააზუსტეს და ქვეყნის დატოების სხვა თარიღი გითხრეს. მაშინდელმა საგარეო საქმე და მინისტრის მოადგილემ გიგა ბოკერიამ ქვეყანა 2 აგვისტოს დატოვა. ამბობს, რომ ის შვებულებაში გავიდა, რადგან იმ დროს ვითარება ქვეყანაში შედარებით მშვიდი იყო. ცხვენოდეთ ესეც აქციების. ეს არის უზნეობა. მართველი გუნდის კიდევ ორი წევრი ჯერ კიდევ 3 წლის წინ პირველად სტუდია GNS-ის სიუჟეტში საზღვრის დაცვის დეპარტამენტის ყოფილმა უფროსმა ბადრი ბიწაძემ დაასახელა. დაგვაქვს ინფორმაცია, რომ დავიდა გაბაშვილი, თარგამაძი, ბაჭავარიანის ოჯახები. თქვენა ინფორმაცია ფოთავასთან დაკავშირებით. მე შემიძლია დაგიდოსტურო. თქვენი სიუჟეტი იყო ტყუილი. აგვისტოს ომის დროს შვიდში მე ვიყავი სოფელ ჭორულაში, ჩემშობლიურ სოფელში. როდესაც მივიღე ინფორმაცია, რომ რუსული ჯარი საქართველოს ტერიტორიაზე იმყოფებოდა, მე ვთხოვე ჩემ ოჯახის წევრებს და სოფელ ჭორვილიდან ჩამოვედით ქალაქ თბილისში. კრემლის ახალი გეგმა საქართველოს წინააღმდეგ ჯავახეთის რუსული დიასპორა საქართველოში სირიიდან სომეხ ილტოლულების შეშვებას და ჯავახეთში დასახლებას ითხოვს. საქართველოს ხელისუფლებისადმი შესაბამისი მიმართვა ორგანიზაციის ინტერნეტ საიტზეა გათავსებული. თბილისში აცხადება, რომ საქართველო სირიიდან დევნილი სომეხი ეროვნების ილტოლულებს ქვეყანაში მხოლოდ იმ შემთხვევაში შემოუშვებს, თუ კი ამას საერთაშორისო თანამეგობრობის შესაბამისი მოთხოვნა მოჰყვება. ჯავახეთის მოსახლეობა მზად არის სირიიდან დევნილები შეიფაროს. ამის შესახებ განცხადებას ჯავახეთის რუსული დიასპორა ავრცელებს. ჯავახეთის მოსახლეობა მზად არის სირიიდან დევნილები შეიფაროს. ამის შესახებ განცხადებას ჯავახეთის რუსული დიასპორა ავრცელებს. მიუმართავთ საქართველოს ხელისუფლებას და მის გულისხმიერ ხალხს, რომ იძულებითი ემიგრაციის შემთხვევაში არ შეეწინააღმდეგონ ჯავახეთში სირიელი ლტოლველების ჩამოსვლას და დაბინავებას. ასევე ვითხოვთ იძულებით გადაადგილებულთათვის შეძლებისდაგვარად მატერიალური დახმარების გაწევას. გაიხსნება თუ არა საქართველოს საზღვრები სირიიდან სომეხი ეროვნების ლტოლველთათვის. თადარიგის პოლკოვნიკი გელახუციშვილი ამბობს, რომ საქართველოს ლტოლველთა შესახებ კონვენციას არის მიერთებული, რომლის მიხედვით ნებისმიერი ქვეყნიდან ლტოლველს შეუძლია დაუბრკოლებლად შემოვიდეს.
საქართველო მიუერთდა კონვენციას ტოლვილთა შესახებ. Da, ერთი უცნაურობით მიუერთდა. Თითქმის თურქეთმაც, რუსეთმაც, სხვა დიდმა სახელმწიფოებმა ამ კონვენციაზე მიერთებისას თავისი დათქმა გააკეთეს. Მაგრამ თურქეთის სამთვეზე მეტხანს ტოლვის თავის ტერიტორიაზე არ გააჩერებს და ეს მერე მესამე სახელმწიფო ქვეყანაში გადადის. საქართველო გამონაკლისია და უნიკალურია ამ მხრივ, იგი თავის ტერიტორიაზე მიიღებს ყველა ტოლვილს, მეეჭება ის მოსახლეობის ის კონტინგენტი, რომელიც წამოსულია სირიიდან, ალეპოდან და ეგვიპტედან. Da, tahtes, ჯავახეთის მკაცრივად მოპირობებში ცხოვრებას. Საქართველოს პარლამენტში არ გამორიცხავენ, რომ ჰუმანიტარული კატასტროფის შემთხვევაში სირიიდან ლტოლველები საქართველომაც შეიფაროს. Თუ საერთაშორისო წარმომადგენელი საჭირო ჩასწვის, ყველა თურქი თვითონ კატასტროფის ადგილებიდან იქნება მოთხოვნა. Თუ საქართველო თავისი ვალდებულებები ჰუმანიტარული და საერთაშორისო სამართლის პარლამენტში შეასრულოს. Unebrivia საქართველოს ხელისუფლება ასეთ საგიტს განიხილავს. Თუ კონკრეტულ სირიელს ხავს კონკრეტული სანათესაო ჯავახეთში, ეს საგიტი ინდივიდუალურად გაიმწვა ქართული კანონმდებლობის შესაბამისად. არასამთავრობო ორგანიზაცია მრავალეროვანი საქართველოს თავმჯდომარე არნოლდ სტეფანიანი აცხადებს, რომ საქართველოში ადგილობრივ დევნილთა არაერთი ბანაკია. ამიტომ სირიიდან სომეხი ლტოლვილების შემოსვლა ნაკლებად სავარაუდოა. კავკასიის ქვეყნებიდან რეალურად თუ არჩევანი იქნება სომხეთში ჩავალენ, რა თქმა უნდა. Da, bolo ერთი თვის მონაცემებით მინაკითხრათ, რომ სულ 953 ადამიანი თავსები ჩამოვიდა სომხეთში, ეგეც ნამდვილად ახლა ვერ ვიტყვი, რომ ლტოლვილისათვის ჩამოვიდნენ და აპირებენ თუ არა დარჩენას დიდხანს სომხეთში. საზღვრის გადმოკვეთის შემთხვევაში მოხდება თუ არა სირიიდან სომეხი ლტოლვილების ქვეყნის ტერიტორიაზე დაბინავება, ამის შესახებ ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროში კომენტარს არ აკეთებენ. Tkon uqrebt me 9900-ze, chveni mosmena aseve shegidzliat radio utsnobze FM 98. Parlamentis qopili tavzdomare saparlamento archevnebshi monatsileobas ar miigebs. Demokratiuli mozdraoba ertiani sakartvelo am gadatsqvetilebas opozitsiur flangze khmebis gaqopisagan tavis aridebit khsnis. Nino Burjanadze michnevs, rom radgan amamrchevolta did natsils erti politikuri koalitsiis gamarjvebis suruli aks, misi politikuri ambitsiebis motoko asajiro. Parlamentis qopili tavzdomare khelisuflebis mier shekhnil umdzimes sarchevno garemoze saobrobs da saartashoriso sazogad დაბას ქართული არჩევნების გულდასმით დაკვირვებას თხოვს. პარტია დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს არჩევნო ნომრით 8 პოლიტიკურ მარათონს გამოეთიშა. 35000 მეტი ხელმოწერისა და კანონით გათვალისწინებული ყველა პროცედურის გავლის მიუხედავად ბურჯანაძის პარტია ტაიმაუტს იღებს. პარტია მიიღო მძიმე, მაგრამ ამ ვითარებაში ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება. არ მივიღოთ მონაწილეობა 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში. აღნიშნული გადაწყვეტილება არცერთ შემთხვევაში არ გულისხმობს არჩევნების ბოიკოტს. გადაწყვეტილებას პარტიის ლიდერი ასე ხსნის. ჩვენ ამ ეტაპზეც უარს ვამბობთ საკუთარ პოლიტიკურ ამბიციებზე, რათა არ შევუწყოთ ხელი ოპოზიციურ ფლანგზე ერთმანეთისათვის ხმების წართმევას. პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარის ნაბიჯს ქართულ ოცნებაში ღია მხარდაჭერა დაფასებენ. კოალიციის გლდანის მაჟორიტარობის კანდიდატი და სახალხო კრების სპიკერი გადაწყვეტილებას გონიერ პოლიტიკურ სვლას უწოდებს. ქალბატონ ნინოს სერიოზული მომავალია პოლიტიკაში. ის აკეთებს იმას, რაც ქართულ ხალხს სჭირდება. ნამდვილად სწორი გადაწყვეტილება, მან აიღო ტაიმაუტი პოლიტიკის არჩევნებიდან, ესე ვთქვათ, და დაულოცა გზა ქართულ ოცნებას. ამისათვის მინდა მას დიდი მადლობა მოუხადო. დარწმუნებული ვარ, რომ ის თავის რესურსს, თავის მხარდამჭერებს მიმართავს იქითკენ, რომ ქართულ ოცნებას დაუჭიროს ხარი. განცხადება იმ პარტიაშიც გაკეთდა, სადაც წინასაარჩევნოდ ბურჯანაძესთან ალიანსში გაერთიანება იგეგმებოდა. მას შეუძლია ძალიან პოზიტიური როლი ითამაშოს სააკაშვილის რეჟიმის დემონტაჟის პროცესში და აქედან გამომდინარე, სწორედ რა თქმა უნდა, ძალიან კარგი იქნებოდა, თუ იგი უფრო აქტიურად ჩაერთვებოდა პოლიტიკურ პროცესებში, თუმცა ეს არის მისი გადაწყვეტილება. ოპოზიციური სპექტრის ნაწილი ბურჯანაძის გადაწყვეტილებას მიესალმება და საზოგადოების მხარდაჭერას 1 ოქტომბერს ელოდება. უბრალოდ ამ შემთხვევაში საქართველოს ადამიანებს საკუთარი ანგარიშთან გატანილი თანხის უკან იმავე ანგარიშზე დაბრუნებას თხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში ჯარიმის დაკისრებით ემუქრებიან. პირადი ანგარიშებიდან გატანილი თანხების დაბრუნებას აუდიტის სამსახური ბიძინა ივანიშვილსა და კახი კალაძეს თხოვს. ქართული ოცნების ლიდერები პირადი საჭიროებისთვის გამოტანილი თანხების დაბრუნებას არაპირებენ, ხოლო იურისტები მაკონტროლებლის მოთხოვნას კანონის ყოველგვარი ჩარჩოდან გასვლა დაფასებენ. სახელმწიფო აუდიტი დამატებით განმარტებებს არაკეთებს იმ გადაწყვეტილებაზე, რომელიც არცერთი კანონით არ არის გამაგრებული.
სახელმწიფო აუდიტის სამსახურს ქართული ოცნების ლიდერებსა და მათ ფინანსებთან კვლავ პრეტენზიები აქვს. მაკონტროლებელი ამჯერად ბიძინა ივანიშვილისა და კახი კალაძის პირადი ანგარიშებიდან გატანილი თანხის ისევ ანგარიშებზე დაბრუნებას ითხოვს. ფიზიკური პირი, რომელიც წლების განმავლობაში კანონით აღალანაზღაურებადი ვიყავი და ამას ყველაფერს კანონიერად ვიღებდი და კონტრაქტები მქონდა წლების განმავლობაში, კიდერთხელ უეები მეორე, არანაირი ვალდებულება არ მაქვს. ალბათ მოგელაძეს წარუდგინო თუ რაში დაიხარჯა ეს სახები, რისთვის გავიტანე, მე არანაირი კანონი არ დამირღვევია. ადამიანს, რომელსაც ანგარიში აქვს თანხა, მას შეუძლია ეს ანგარიშიდან გაიტანოს, როგორც უნდა ისე მოიხმაროს. ბიძინა ივანიშვილის ადვოკატის თქმით, არ არსებობს კანონი, რომელიც საკუთარი ანგარიშიდან ნაღდი ფულის გატანასა და სახლში შენახვას კრძალავს. აბსოლუტური უმრავლესობა ამ თანხის არ დახარჯულა. ამის დამამტკიცებელი მტკიცებულება დღეს წარუადგინეთ კიდევაც სახელმწიფო აუდიტის სამსახურში. აქედან გამომდინარე მოთხოვნა იმის თაობაზე, რომ ხარჯვა წარმოვიდგინე, ეს შეუსრულებადია. მეორე ის არის, რომ საერთოდ რატო ვარ ვალდებული ასეთი პირადი სარგებლობისთვის თანხების გამოყენებასთან დაკავშირებით წარმოგიდგინო რაიმე ხარჯდაღრიცხვა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში აცხადებენ, რომ აუდიტის სამსახურის მხრიდან პირადი თანხის ხარჯვის შესახებ ანგარიშის მოთხოვნა უკვე კანონდარღვევა იყო. ივანიშვილისა და კალაძისთვის საკუთარი საბანკო ანგარიშებზე თანხის დაბრუნების მითითება კი ყოველგვარ საკანონმდებლო ჩარჩოებს სცილდება. თავისთავად მოთხოვნა, რომ დააბრუნონ ამ პირებმა თავიანთ ანგარიშზე თანხარის არაფერს არ შეესაბამება საერთოდ და სრულად უკანონოდ მიმაჩნია, იმიტომ რომ დაბლობა უბრალოდ არ ითვალისწინებს ასეთი მოთხოვნის შესაძლებლობას, უბრალოდ არ შეუძლია არავის არცერთ სახელმწიფო ორგანოს და რა თქმა უნდა მათ შორის აუდიტის ორგანოს მოთხოვოს რომელიმე პირს თანხის დაბრუნება ანგარიშზე. სახელმწიფო აუდიტის სამსახურში ამ საკითხზე კომენტარს არ აკეთებენ. ბიძინა ივანიშვილისა და კახა კალაძის ადვოკატები კი ამბობენ, რომ აუდიტის სამსახურის მოთხოვნები დაუსაბუთებელია და მის შესრულებას არ აპირებენ. კონტროლის პალატის მორიგი სასჯელი მოგელაძის უწყებამ ამჯერად ქართულ ბანკის ხელმძღვანელები და თანამშრომლები დააჯარიმა. ქართული ოცნებისთვის გადარიცხული თანხის წარმომავლობის დაუსაბუთებლობის ბრალდებით ქართულ 8 თანამშრომელს ქონება და პირადი ანგარიშები დაუყადაღეს. აღსანიშნავია, რომ ქართულ ოცნებას ქართულ ხელმძღვანელობამ დროებითი მმართველების მიერ მათი მოხსნისთვის გადახდილი კომპენსაცია გადაურიცხეს. მოგელაძის უწყებამ ბანკის თანამშრომლები 1,100,000 ლარით დააჯარიმა. ქართულში დღის ბოლოს დანიშნულ საგანგებო პრესკონფერენციას ბანკის ყველა ის თანამშრომელი ესწრებოდა, ვისაც ხვალ სასამართლოში მისვლა მოუწევს. ეს აი სულ 1 საათის წინ დამირეკა მოსამართლის თანაშემწემ თუ არ ვიცივით და ცაზე მეც და ყველა ჩემი თანამშრომელს მიგვიწვიეს იქ, ანუ ხვალე უკვე სასამართლო განხილვა იქნება და აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ მიღებული იქნება გადაწყვეტილება, რომ თითოეულ ჩვენთაგანი უნდა დაჯარიმდეს 5 ოდენობით. კონტროლის პალატამ ბანკის ხელმძღვანელები და რამდენიმე თანამშრომლის ქონება კოალიცია ქართული ოცნებისთვის გადარიცხული თანხის წარმომავლობის დაუსაბუთებლობის გამო დააყადაღა. ყოველგვარი ახსნა განმარტებისა და დასაბუთების გარეშე დროებით ადმინისტრაციამ გამანთავისუფლა სამსახურიდან და ამ განთავისუფლების კომპენსაცია მომცა 17000 ლარის ოდენობით. ეს 17000 ლარი შევიტანე. რა არის აქ ალბათონი მოგელაძეს გაუგებარი? ქართულ ბანკის 8 თანამშრომელი კონტროლის პალატამ გადარიცხული თანხის 5 ოდენობით საერთო ჯამში 1,100,000 ლარი დააჯარიმა. შემოსავალი მე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სტაბილური მაქვს, 30 წელია საბანკო სისტემაში მუშაობ, საკმაოდ დიდ თანამდებობებზე. მე თუ ვერ დავადასტურე ჩემი შემოსავალი, საინტერესოა პოლიტიკური პარტიების შემომწირველი ვინ უნდა იყოს. ოქმში წერია, რომ მე ვერ დავასაბუთე საიდან მაქვს შემოსავალი, ამის გამო მაჯარიმებენ საერთო ჯამით 168,200 ლარი თუ აწვდები. მოგელაძეს უწყების ამ გადაწყვეტილებას უსაბუთოს უწოდებენ ქართულ ხელმძღვანელები და ჯარიმის გადახდას არ აპირებენ. ბოდიშით ჩვენ არ გადაგვიხდია, არც ვაპირებთ არაფერს გადახდას. ეხლა როდესაც საუბარია, თქვა შეიძლება ვინმე მკითხოს, რა თქვენ ბანკმა გადაიხადე 820,000, არც არ გადაგვიხდია ჩვენ. ძალით რასაც აგვართმევენ წაიღონ და ნებით არავის არაფერს არ მიცემ ჩვენ. ბანკის რავე თანამშრომლის ქონება და პირადი ანგარიშები დაყადაღებულია. სასამართლო პროცესი ხვალ დილის 10 საათზე საქალაქო სასამართლოში გაიმართება. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა დღეს საღამოს ურეკის მოსახლეობასთან გამართულ შეხვედრაზე აგვისტოს ომის შესახებ ისაუბრა. ივანიშვილი აცხადებს, რომ რუსეთის სტრატეგიული ინტერესი კავკასიის აქეთ გადმოსვლა ყოველთვის იყო და ამაში ახალი არაფერია, თუმცა 2008 წლის აგვისტოში რუსეთს საბაბი საქართველოს ხელისუფლება მისცა. იახ, ყველამ ვიცით რა, არაფერი საკამათო არ არის. ემზადებოდნენ რუსები რამდენიმე წლით ადრე და მე უფრო დაეხმარები მათ,
კიდევ უფრო განვრცობს, საუკუნეებით ადრე მზადდებოდნენ და საუკუნეებით ადრე უნდოდათ და სურდათ რუსებს თავისი გეოპოლიტიკა, თავისი უშიშროება გამყარებინათ და კავკასიის ისეთ გადმოსულიყვნენ. საუკუნეებით ადრეც კი ეს ნორმალურია და რუსეთი არ გამოირჩევა და რუსეთი არ არის ერთადერთი, შეიძლება გამოირჩევა რაღაცებით, მაგრამ არ არის ერთადერთი არც ჩვენი მეზობელი და არც ჩვენი ახლოყოფი სახელმწიფოებიდან, ვისაც გარკვეული სურვილები ამოძრაებს ჩვენი ტერიტორიების მიმართ. შესაბამისად, ის რომ ღიაკარებს ამტრევენ და თითქოს რაღაც აღმოაჩინეს და მოყავს, რომ აი პუტინმაც თქვა, აი მედვედევმაც გაიმეორა, რომ მათ ჰქონდათ სურვილი, რომ საქართველო ნატოში არ უნდა შესულიყო და თითქოს ეს აღმოჩენა და ამისთვის ემზადებოდნენ და ამიტომ ამართლებენ ყველაფერს, ამას ეს ვერ გამოდგება გასამართლებლად. დიახ, მართლაც ესე იყო და რუსები არ მალავენ, რომ არ უნდათ, რომ საქართველო შევიდეს ნატოში. დიახ, რუსეთი დიდი ხანია იღწვის, რომ გადმოსულიყო კავკასიის აქეთ. საუკუნეებით ადრე და არ ამ წლებით, რასაც სააკაშვილი ასახელებს. რამდენიმე წელიწადი კი არა, რამდენიმე საუკუნე აქვს ამის სურვილი. ეს არ არის აღმოჩენა და ამ აღმოჩენაში უნდა დამალოთ, ამ მარტივ სიცრუეში უნდა დამალონ საკუთარი დანაშაული და უმესრებები. დიახ, ვეთანხმები ყველაფერში ამაში და დაეთანხმებით ალბათ თქვენს, რომ რუსეთს ჰქონდათ ამის სურვილი. რატომ ერთი წლით ადრე არ დაიწყო რუსეთმა, ან ორი წლით ადრე, ან სამი წლით ადრე, ან უფრო ადრე რომ ემზადებოდნენ? ელოდებოდა მიზეს, ელოდებოდა რეალურ საბაბს. ამისთვის არსებობს ქართული სახელმწიფო, რომ ჩვენ არ მივცეთ არავის საშუალება. არავის არ მივცეთ საშუალება, რომ გადმოლახონ საზღვრები და შემოვიდნენ ჩვენს ტერიტორიაზე. და ის რომ კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო და პასუხობ მათ, რამდენადაც ლამის მედამანად დამადანაშაულო ნამომის დაწყებაში და მთელი საქართველო და საქართველოს ხალხი, არა და რა მარტის სიცრუეს იძახიან, რომ აი ამზადებოდნენ დიდხანს და დიდხანს უნდოდათ და ამიტომაც და დაიწყეს. დიდხანს ემზადებოდნენ, დიდხანს ელოდნენ და ეს საფუძველი, ეს მოლოდინი გაუმართლა სააკაშვილმა. რატომ გააკეთა ეს უმეცრებები სააკაშვილმა? რატომ გააკეთა ამდენი სისულელი და რატომ მისცა საშუალება რუსულ ჯარს შემოსულიყო საქართველოს ტერიტორიაზე? ძალიან მარტივი ასახსნელია თუ გაიხსენებთ იმ მოვლენებს, რომელიც განვითარდა 2007 წლის ნოემბრიდან, როდესაც სააკაშვილმა მოახერხა და მშვიდობიანი დემონსტრაცია 7 ნოემბერს დაარბია. ამის შემდგომ თქვენ გახსოვთ საქართველოს საზოგადოების აღშფოთება და ესეთივე აღშფოთება იყო ამერიკის და ევროპული დემოკრატიული ქვეყნების მხრიდან. ამას მოხვა დამოუკიდებელ ტელევიზიაში შეჭრა, ამას მოხვა მკაცრი მოთხოვნა საქართველოს საზოგადოების მხრიდან, საქართველოს საზოგადოების მხრიდან და ჩვენი თანამეგობრობის მხრიდან და სააკაშვილი გადადგა, როგორც გახსოვთ, 2008 წელს დაინიშნა არჩევნები, რომელშიც სააკაშვილი მოვიდა არალეგიტიმურად, ესეც კარგად იცის საქართველოს მოსახლეობა. მან ვერ გაიმარჯვა ამ არჩევნებში, გააყალბა, მინიმუმ 10% დაიმატა. ამის შემდგომ ოპოზიციას და ქართული საზოგადოება ძალიან იყო აღშფოთებული და მის სავარძელს ძალიან დიდი მოკარა ჰქონდა და დაწყალი ჰქონდა შემდგარი ესე რომ ვთქვათ. სააკაშვილი ეძებდა გამოსავალს მუდმივად, როგორ გაემაგრებინა საკუთარი სავარძელი. რამდენადაც ოპოზიცია მას გააფთრებით ებრძოდა და ეუბნებოდა, რომ აი სექტემბერი დადგება და ნახავ რა მოგივა და როგორ მოგივა და რა დაგემართება, სუსტი პოზიციის მქონე სააკაშვილი ეძებდა გამოსავალს და გამოსავალში დაეხმარნენ, ჩემი აზრით, რუსეთის მზერეებიც, როდესაც მათ მუდმივად აცნობებდნენ, რომ რუსეთს ინტერესი აღარ აქვს თითქოს სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე, მათ მოეწყინათ კოკოვიტი, ესე შემდგომ რაღაც ინფორმაციებიც იქედან მოდია და მოკლედ ეს ინფორმაციები საინტერესო არ არის. თავარია ის, რომ სააკაშვილი საკუთარი სავარძლის გამაგრებისთვის ფიქრობდა, რომ თუ ის ოსეთის ტერიტორიას ომით აიღებდა, ამით ის სავარძელს გაიმაგრებდა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მეტი სარგებელი ხალხს, ასეთი სახელწოდებით მიიღებს მონაწილეობას ნაციონალური მოძრაობა 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში. კონსტიტუციონალისტების თქმით, ამგვარი სახელწოდების არჩევით ნაციონალურმა მოძრაობამ კანონი დაარღვია, რადგან მან დარეგისტრირებისას არა პარტიის სახელწოდება, არამედ სახელმწიფო პროგრამის ლოზუნგი გამოიყენა. მართველი პარტია თავს კლავს სახელმწიფოსთან აიგივებს. ახალი პრემიერის ახალი სამთავრობო პროგრამის სლოგანი, რომელიც მაჟორიტარობის კანდიდატის შტაბს რამდენიმე კვირა აწერია, უკვე ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო სახელწოდებაა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მეტი სარგებელი ხალხს. ამ სახელით მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას მართველი გუნდი. საარჩევნო კოდექსის 95 მუხლის მიხედვით პარტიის საარჩევნო რეგისტრაციის დროს განცხადებაში უნდა აღინიშნოს პარტიის სახელწოდება და მისი შემოკლებული ვარიანტი ან აბრევიატურა, თუ ის გამოიყენება. როცა საუბარია პარტიის სახელწოდებაზე, უნებრივია, რომ სახელწოდება ლოზუნგს არ უნდა შეიცავდეს. ეს ერთი. მეორე, თვითონ ასეთი სახელწოდების არჩევა აშკარად მიუთითებს ხელისუფლებისა და ნაციონალური მოძრაობის შერწყმაზე.
Ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო სახელწოდების რეგისტრაციისას ადმინისტრაციული რესურსის აღრევას ჰქონდა ადგილი. ამოსავალი პრინციპი ამ შემთხვევაში არის ის საერთაშორისო სტანდარტები, რომელიც ამსოთ სასახათ უნდა იყოს გამიჯნული პარტიული საქმიანობა და უნდა იყოს გამიჯნული სახელმწიფო საქმიანობა. მართველ პარტიაში ოპონენტების აზრს არ ეზიარებენ და ამბობენ, რომ სახელწოდება იურისტებთან კონსულტაციის შემდეგ აირჩიეს. ძალიან კარგი იურისტები ქონს, რომლებმაც ამ საკითხზე იმუშავეს და ჩვენ ყველაფერი ეს კანონის სრული დაცვით განახორციელეთ. Politologi Sosa Tsiskarishvili მიიჩნევს, რომ წლევანდელი სახელწოდებით ნაციონალური მოძრაობა თავსაც და საზოგადოებასაც გამოუტყდა, რომ გასულ წლებში მათი პრიორიტეტი ხალხის სარგებელი არისო. თითქმის 9 წლის თავზე საკუთარი ბატონობისა ქვეყანაში გაახსენდათ, რომ თურმე ის სამჯერ გაზრდილი მთლიანი შიდა პროდუქტის ერთი ლუკმა მაინც ხალხისთვის უნდა გაიმეტონ. ექსპერტების თქმით, საარჩევნო სახელწოდების სრულების საბოლოო შედეგი არ შეიცვლება. სოსო ცისკარიშვილის აზრით, ნაციონალური მოძრაობა მზად არის საბიუჯეტო სახსრებზე მონოპოლია გამოაცხადოს და ქვეყნის მიერ გამომუშავებული ყველა სარგებელი ისევ საკუთარ თავს მოახმაროს. ის მისცემდით საპარლამენტო არჩევნებში ხმას, ერთ-ერთი ამერიკული კომპანიის მიერ ჩატარებული კვლევის მიხედვით ქართულოცნებას ხმას გამოკითხულთა 42% მისცემდა, ნაციონალურ მოძრაობას კი 51%. ამერიკულმა კომპანიამ პენშინ ბერლანდმა საქართველოს მოსახლეობის აზრის კვლევა დაასრულა. საქართველოს მოქალაქეებმა ასევე უპასუხეს კითხვებს საქართველოში დემოკრატიის დონის, პოლიტიკოსების ცნობადობის, სამუშაო ადგილებისა და მცირე საშუალო ბიზნესის შესახებ. გამოკითხვის შედეგად გაირკვა, რომ მოსახლეობის უმეტესობა სერიოზული ცვლილებების მოლოდინშია. Როგორ ფიქრობთ, ქვეყანა განვითარების წონაზე მიდის? კი, ნამდვილად. თქვენ? ნამდვილად მიდის და კარგად მიდის. არა. უკან მივდივართ. ეს ერთ-ერთი იყო იმ კითხვებს შორის, რომელიც ამერიკულმა კომპანიამ პენშონ ბერლანდმა საქართველოს 1980 მოქალაქის საზოგადოებრივი აზრის კვლევის მიზნით დაუსვა. კვლევის შედეგების მიხედვით, ამომრჩეველთა 58% მიიჩნევს, რომ ქვეყანაში კარდინალური ცვლილებებია საჭირო. 49% ფიქრობს, რომ ქვეყნის ეკონომიკა ცუდ მდგომარეობაშია. Young people here კვლევებმაც ხატყო, რომ ბევრ ადამიანს კითხვებზე პასუხის გაცემის ეშინია, რომ გაცილებით მეტი ოპტიმიზმია ახალგაზრდებში ვიდრე ასაკოვან ხალხში. შეიძლება ადამიანები არიან პროვოცირებულნი ცვლილებებზე, მათ სურთ, რომ სხვა რაღაცეებიც გაკეთდეს. რა თქმა უნდა, სოციალური პრობლემა დომინირებს, უფრო მეტად ვიდრე ჯანდაცვის პრობლემები. დღეს რომ არჩევნები იყოს, რომელ პოლიტიკურ პარტიას მისცემდით ხმას? კვლევის შედეგების მიხედვით ამ კითხვაზე პასუხები ასე გადანაწილდა: 42%-მა ქართული ოცნება დაასახელა, 51%-მა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. პეშონ ბერლანდის წარმომადგენლის განცხადებით, ქალაქების მცხოვრებთა აზრი მნიშვნელოვნად განსხვავდება სოფლებში ჩატარებული გამოკითხვის შედეგებისგან. ასევე განსხვავებულია აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს გამოკითხვის შედეგები. ჩვენ ისიც გვაინტერესებდა, რომელ პოლიტიკოსზე აქვს ქართველ ხალხს საკმარისი ინფორმაცია. პრეზიდენტი გამოკითხულთა 83%-მა დაასახელა. თუმცა ამერიკაში რომ მსგავსი კითხვა დაასვათ, ობამას 96% მაინც დაასახელებს. ფიქრობ, ის გარკვეულ ინსტანციებში მედიის შეუღწევადობის ბრალია. იმაში რომ ქართული ოცნება კვლევებით ლიდერობს არაფერი სიახლე ჩვენთვის რა თქმა უნდა არ არის, გამომდინარე იქიდან რომ ეს სურათი ძალიან კარგად ჩანს იმ განწყობით, რაც უფევს მთლიანად საქართველოში. ამერიკულმა კომპანიამ კვლევები გერმანიის არასამთავრობო ორგანიზაციის ეპტიკის დაკვეთით შეასრულა. პეშონ ბერლანდი კვლევებს 100-ზე მეტ კომპანიაში აწარმოებს. ის ისეთ კომპანიებთან თანამშრომლობს, როგორიცაა Microsoft-ი, Intel-ი და Ford Motors-ი. ფარული რეკლამა ბათუმის საკრებლომ ცენტრალურ ქუჩებში პოლიტიკური შინაარსის განცხადებების გაკვრა აგრძელა, თუმცა მშენებლობებზე, ბენზოგასამართ სადგურებში და სხვა კომერციულ ობიექტებზე ბოლო დროს გაკრულ ბანერებზე უჩვეულოდ ხშირად ფიგურირებს ციფრი 5. 5-დან 55%-ამდე ფასდაკლება, ყოველი მეხუთე უფასოდ. აქციის დასრულებამდე დარჩა 5 თვე. მარკეტინგული ხრიკი თუ ფარული პოლიტიკური რეკლამა არჩევნების წინ? ჩვენი რეპორტაჟი ბათუმიდან. 5 წელიწადში ბათუმი იქნება მსოფლიოს საუკეთესო ქალაქი. პრეზიდენტის ფოტოსთან ერთად ბანერზე ტრამპის ეს სიტყვები ბათუმის შესასვლელში რამდენიმე კვირაა გაჩნდა. აქციამდე დარჩა 5 თვე, ყოველი მეხუთე უფასოდ. სამშენებლო კომპანიის ამშინაარსის ბანერები კი ხიმშიაშვილის ქუჩაზე რამდენიმე დღის წინ გამოფინეს. კოალიცია ქართული ოცნების წევრი კობა ჩხაიძე ფიქრობს, რომ ეს მართველი გუნდის შეფარული პოლიტიკური რეკლამაა. ეს არის რა თქმა უნდა ფარული რეკლამა და ამაზე არასამთავრობოები და პოლიტიკური პარტიები გააკეთებენ რეაგირებას. თანაბარობას არ ღვევს დღეს ის კერძო კომპანიების მიერ დაწყებული ხუთიანის გაპიარება, რომელიც ხდება ქალაქის სარეკლამო ბანერებზე.
Politicosis მოსაზრებას არ ითანხმება სამშენებლო კომპანიის მენეჯერი. Კომპანიაში ამბობენ რომ ციფრი 5-4-ით ერთ თვეში შეიცვლება, სამ თვეში კი ბანერზე ციფრი 2 გაჩნდება. Არანაირი პოლიტიკური რეკლამა არ არის, ეგ უბრალოდ ნამდვილად 5 თვე დარჩა სახლის დამოკიდებულებამდე. ერთ თვეში დაიწერება 4 თვე. ორ თვეში დაიწერება 3 თვე და ასე შემდეგ. 5%-დან 50%-ამდე ფასდაკლება აჭარის რეგიონში გასართობ და დასასვენებელ ობიექტებში. ეს უკვე ვისოლის ბენზინგასამართი სადგურია ბათუმში. ადგილი აქვს გარკვეულ ფარულ მხარდაჭერას ჩემს აზრით, თუმცა ვფიქრობ რომ ეს იმუშავებდა იმ შემთხვევაში, რომ იდენტიფიკაცია არ არსებობდეს აქამდე ნაციონალური მოძრაობის და ციფრი 5-იანის. დღეს ეს არ იმუშავებს. Da, ასეთი ტიპის რეკლამას პრინციპში აზრი არ აქვს. არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტი ამბობს, რომ ორგანიზაციამ წინა არჩევნებზე კომპანიებს რეკომენდაცია მისცა მოერიდო წინა საარჩევნო ბანერებზე ციფრების აფიშირებას. წინა საარჩევნო პერიოდში უმჯობესი იქნება, თუ კი კერძო კომპანიები თავს შეიკავებენ რომელიმე კონკრეტული ნომრის თავენ ბანერზე გამოტანისგან, იმიტომ რომ შეიძლება ასოცირება გაჩნდეს ამ მრჩეულში რომელიმე კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიასთან. ჩვენს ორგანიზაციას ჰქონდა რეკომენდაცია, რომ კერძო კომპანიებს თავს შეეკავებინათ წინა საარჩევნო პერიოდში მსგავსი ტიპის ბანერების გამოქვეყნებისგან. ბათუმის საკრებულომ ბაქოს, ჭავჭავაძისა და გრიბოედოვის ქუჩებზე ძველ და ახალ ბულვარში და ძველი ბათუმის ტერიტორიაზე პოლიტიკური შინაარსის განცხადებების გაკვრა ცოტა ხნის წინ აკრძალა. დაუცხოეთის მთავარი ამბები: სირიის სამთავრობო არმიამ ქალაქ ალეპოზე მასშტაბური იერიში განაახლა. ქალაქი, სადაც 2 მილიონზე მეტი ადამიანი ცხოვრობს, კვლავ საავიაციო და საარტილერიო ცეცხლის ქვეშ მოექცა. ასადის ხელისუფლება წარმატებაზე საუბრობს. საპირისპირო სამტკიცებენ მეამბოხეები. სირიის უდიდეს ქალაქ ალეპოში სამთავრობო ძალება შტურმი განაახლეს. ბაშარ ასადის არმია მეამბოხეების კონტროლირებადი რაიონების დაკავება ცდილობს. საბრძოლო მოქმედებებში მძიმე ტექნიკასთან ერთად ჩართულია ავიაცია. ქალაქი ვერტფრენებიდან იბომბება. ალეპოში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებების შესახებ ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია ვრცელდება. ოპოზიციონერთა ნაწილის განცხადებით, ქალაქის ცენტრალური უბანი სალალდინი მეამბოხეებმა ტაქტიკური მოსაზრებით მთლიანად მიატოვეს. თუმცა სირიის განმათავისუფლებელი არმიის მტკიცებით, ასადის მოწინააღმდეგეებმა ალეპოს სტრატეგიული უბნები დაიკავეს და სამთავრობო ჯარებს უკან დაახევინეს. ალეპოს ბრძოლებში ოპოზიციის გამარჯვებას ელოდებიან თურქეთში მდებარე დენვილთა ბანაკებში. სირიის განმათავისუფლებელი არმია კვლავ ალეპოშია. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ისინი ქალაქის ნახევარს აკონტროლებენ. ასადის არმია აცხადებს, რომ ალეპო დაიბრუნეს, მაგრამ ეს სიცრუეა. სირიის არმია ისევ იბრძვის და ეს მხოლოდ ტაქტიკური გადაადგილებაა. სირიის პრემიერ-მინისტრის გაქცევიდან მე-4 დღეს ბაშარ ასადმა ამ თანამდებობაზე ჯანდაცვის მინისტრი დანიშნა. 48 წლის ვაილ ალ-ჰალკი პროფესიით ექიმია. ახალი პრემიერ-მინისტრი სირიის წინააღმდეგ დაწესებული საერთაშორისო ბლოკადის გარღვევას აპირებს. სირია სამედიცინო ტვირთებს მიიღებს და ამით ევროპისა და ამერიკის დაწესებული ბლოკადა მოიხსნება. ჩვენ უზრუნველყოფთ სირიელი ხალხის დაცვას და მათ ყველა საჭირო მედიკამენტებს მივაწვდით. დღესვე ლიბანში სირიის პრეზიდენტის უახლოესი გარემოცვის წევრი მიშელ სამაჰა დააკავეს. იგი ლიბანის მინისტრთა კაბინეტის წევრი იყო. გავრცელებული ინფორმაციით, სამაჰა ლიბანში არეულობებს გეგმავდა. ირანი სირიის ხელისუფლებასა და ოპოზიციას დიალოგისაკენ მოუწოდებს. თეირანში გამართულ საერთაშორისო კონფერენციაზე ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა დასავლეთი სირიის საშინაო საქმეებში ჩარევაში დაადანაშაულა. ოფიციალური თეირანი გაეროს დახმარებისკენ მოუწოდებს და სირიაში მეამბოხეების მიერ დატყვეებული 48 ირანელის გათავისუფლებას ითხოვს. რუსი გენერალი ვლადიმერ კოჟიევი დამასკოდან მოსკოვში რამდენიმე დღის წინ დაბრუნდა და 5 წლის განმავლობაში სირიაში იმყოფებოდა. ამის შესახებ ტელეკომპანია BBC-ს რუსულ სამსახურს გენერლის დამგანუცხადა. რიმა კოჟიევას განცხადებით, მისი ძმა სირიის თავდაცვის მინისტრის მრჩეველი იყო. რუსეთის თავდაცვის სამინისტრო რუსი გენერლის სირიასთან კავშირს კატეგორიულად უარყოფს. გენერალი კოჟიევი სირიელმა მეამბოხეებმა გუშინ დაღუპულად გამოაცხადეს, თუმცა ინფორმაცია მცდარი აღმოჩნდა. ერახში ტერაქტები არ წყდება, აფეთქება 11 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა, 27 კი მძიმედ დაშავდა. კამიკაძე ტერორისტი ბაზრის ტერიტორიაზე ავტომანქანით შევარდა და თავი აიფეთქა. ტერაქტი რამადანის დროს მოხდა, როდესაც ადგილობრივი მლოცველები იმან ალის დღეს აღნიშნავდნენ. პასუხისმგებლობას ჯერჯერობით არც ერთი დაჯგუფება არ იღებს. ერახში ტერაქტებს მხოლოდ გასულ თვეს 100 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა.
Whitney Houston's dress ormazat khrazali show sulda boda amerikali pop varsklavi msakhiobi da modeli qola drois qolaze tsarmatebul khals shemsrulebad miichneva ris gamo 2009 tsals misi sakheli Guinness's soplio rekordebis siashi shevida momgheros soplio mashtabit 170 millionze meti albomi aqs gaqiduli Whitney Houston-i 2012 tsilis 11 februars Los Angeles-is sastumroshi gardaitsvala. Ექვსი გრემის მფლობელმა და ყველა დროის ყველაზე წარმატებულმა ქალმა შემსრულებელმა სიმღერა ბავშვობიდან ბაპტისტურ ეკლესიაში დაიწყო. დედა კისი ჰიუსტონი დღემდე ეკლესიის მგალობელია. Whitney Houston-ის პირველი ალბომი 1985 წელს გამოვიდა. ის 80-90-იანი წლების ერთ-ერთ ყველაზე მაღალანაზღაურებად შემსრულებლად იქცა. მას პოპ მუსიკის დივასაც უწოდებენ. Თულია ესეთი უბრალოდ სიტყვებით შეაფასო ის ღვაწლი, ის ადგილი, ის როლი, რომელიც Whitney Houston-მა შეასრულა მსოფლიო მუსიკის განვითარებაში, თუნდაც ის ზედმეტი სახელი, რაც მას ერქვა მუსიკალურ ინდუსტრიაში, The Voice, ხმა, ეს თავისთავად მეტყველებს ყველაფერზე. Houston-ს ხშირად ექმნებოდა პრობლემები ალკოჰოლისა და ნარკოტიკების მოხმარების გამო. საბოლოოდ კი ამ ფაქტმა მის ჯანმრთელობასა და ვოკალურ მონაცემებზეც უარყოფითად იმოქმედა. Practicalat man dakarga is tavisi unikaluri khma 5 oktaviani khma da akidan gamomdinare ratkomda sirtulebi sheekna ukve tavis record label-tan khmis chamzer kompaniastan ukve misi live konsertebits agar zhgherda ise rogorc ulcin khonda sakmaot mkatsri kritikas Zaza Shengelia Whitney Houston-s Moskovshi ert-erti gastrolis dro shekhvda zalyan emotsiuri uqo chveni shekhvedra qvela sva stumrebs ase vtkvat uari utkhra migebaze და პირველი რიგში ჩვენ აღმოჩნდით. ერთადერთი რაც ჩვენ მაშინ მოახერხეთ, რომ გვეთქვა მისთვის, იყო ის, რომ never give up, არ დანებდე, რომ გაუძელი იმ სიფულებს, რაც ჰქონდა მას. Pop Varsklavi სიმღერის პარალელურად წარმატებულ პროდიუსერულ მოღვაწეობასაც ეწეოდა. კონკია და აგრეთვე პრინცესას დღეურები, ბევრი მარიც ის, რომ ამ ფილმების პროდიუსერი იყო Whitney, მან თავის ფული დააბანდა ამ ფილმებში და საკმაოდ დიდი წარმატებაც ჰქონდა და აი ბოლო ნამუშევარი მისი გახლავთ Sparkle მიუზიკლი. Musical-ის მსოფლიო პრემიერა 19 აგვისტოს გაიმართება, სადაც ის American Idol-ის გამარჯვებულ Jordan Sparks-თან ერთად თამაშობს. საბოლოო ეკაბერიძე მთავარი კითხვით სტუმრებისა და თემების შესახებ თავადი საუბრებს ეკა საღამომშვიდობისთან. საღამომშვიდობისთან ნათია მივესალმები მეცხრე არხის მაყურებელს. ამერიკული კომპანიის პენშონ ბერლანდის კვლევის თანახმად ქართულ ოცნებას მხარს გამოკითხულთა 42 ნაცმოძრაობას 51% უჭერს. მთავარ კითხვას დღეს სწორედ ამ კომპანიის დირექტორი კრეიგ სმიტი უპასუხებს გადაცემის მეორე ნაწილში შეცვლის თუ არა ხელისუფლების ცვლილება კონფლიქტების მოგვარების პერსპექტივას. მთავარ კითხვაში არჩილ გეგეშიძე. მადლობა ეკა და წარმატებები. მთავარი კითხვა რამდენიმე წუთში ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09-ზე ნათია ლაზაშვილთან ერთად. მე ხვალამდე გემშვიდობით, ნახვამდის.